გურჯაანელებმა საახალწლო სამზადისი უკვე დაიწყეს. გამოკითხული რესპონდენტები ამბობენ, რომ წელიწადში ერთხელ მაინც ცდილობენ საახალწლო ტრადიციული კერძები მოამზადონ. ახალწელს ხვდებით ძალიან კოხტად, ლამაზად. პირველ რიგში გილოცავთ, ყველა დამდეგ ახალწელს მთლიანად საქართველოს, მთლიანად სოფლიოს ულოცავ. კარგი მშვიდობა და ჯანმრთელობა ყოფილიყოს და რაც შეეხება ხვდებით, ისე როგორც ეხლა ესაჭიროება, ჭირდება ქართველ კაცს. იქ პატარ-პატარა რაღაცებს შევიძენთ, რა თქმა უნდა და შევხვდებით კოხტად ლამაზად. ახალწელს ხვდებით ტრადიციის და მიხედვით. რა თქმა უნდა გაკეთდეს გოზინაყი, უნდა დაიკლას ინდაური, უნდა შეიწვას გოჭი, უნდა დაიკლას ზღორი, თუ საშუალება გაქვს. რა თქმა უნდა ოჯახის წევრები ერთად შევიკრიბებით საახალწლო სუფრაზე. სუფრა რა თქმა უნდა ჩვეულებრივი იქნება ტრადიციული, რა თქმა უნდა იქ ყველანაირი ქართული კერძი იქნება დაწყებული გოზინაყიდან, დამთავრებული ინდაური, გოჭი და ყველაფერი რა. ეს ჩვენი წესი, ადათი და ტრადიცია. ასე რომ როგორც ნებისმიერი ქართული ოჯახი ჩვენს ასე შევხვდებით. რაც ყოველდღიურად მაგ მენიუში იგივეს ვახერხებ ახალწელს. შესაძლებელია ცოტა რაღაცა წავამატო, მაგრამ ის რომ მაგალითად განსაკუთრებულად რამე ვიდრუნო, ესეთი რამე არ მახასიათებს.